გადაცემა ეთნოფორი ხორეთში იმყოფება სამეგრელოს მუსიკალურად ერთ-ერთ საინტერესო რეგიონში. Dacă ce წარმოგიდგენ ადამიანებს, რომლებიც გამოირჩევიან თავისი საშემსრულებლო მანერითა და საოცარი არტისტიზმით. Ნახავთ, ქართული ხალხური ფოლკლორი ძალიან საინტერესო ნიმუშს, რომელიც იწყება ფერხულით, გრძელდება ჯანსულოთი და სრულდება ჰარირათი. Და ეს სწორედ ჩხოროწყუში აი ამ ჯგუფის მიერ შესრულებული გახლავთ. Și suhioriam, jansulă, jansulă, varah, amaste cuiritu, jansulă, jansulă, odghișișa cu guțuandim, jansulă, jansulă, scas cu gătorinua, jansulă, jansulă, mișco cirec, mișii jandim, jansulă, jansulă, hestamba ceamavaliri, jansulă, jansulă, kinago holihiri mișim, jansulă, jansulă, cu gătabe gătirtu, jansulă, jansulă, piguda nici mișii, jansulă, jansulă, tacmure, kebahuni, jansulă, jansulă, gudire tu bohohia, jansulă, jansulă, șarșe copcio gudivara, jansulă, jansulă, așa mușa mohohia, jansulă, jansulă, na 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 na, chimizoda, jansulă, jansulă, opcho maso gimalepi, jansulă, jansulă, opcho masa, opcho masu, jansulă, jansulă, holio conski mumasu, jansulă, jansulă, amusuda aketasu, jansulă, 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 cum mahuari te gimalepi, jansulă, jansulă, vara keti, vara bargi, jansulă, jansulă, ase, oco dopile, jansulă, jansulă, dopili do guate, jansulă, aba, ma, migici cudit, jansulă, jansulă, e hușmași, puliaria, jansulă, jansulă, e mangari, hușmangari, jansulă, jansulă, halavani, cutaria. Harira, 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 harira,
ამისთვის ასეთი აზრმებადებოდა რომ დღემდე თუ მოაღწია იმ სიმღერამ იმ პირველი სახით როგორიც იყო ალბათ ძველა ჩვენ ხარ ვიცით რამდენი 100 წლეულის განმავლობაში ეს როგორ იქნებოდა მე შემდეგ როგორ ვითარდებოდა და ასე შემდეგ და ასეთი რამ ჩვენ გიორგი ჩვენ გასვლისთან კარგად ჩვენ ერთ-ერთი სოფელი თაია ჩვენს რაიონში სადაც ცხოვრობს ადამიანი რომელიც გამოირჩევა ნამდვილად და დღეს შეგვიძლია თქვენს ჩვენს ყველა მისგან ბევრი რაღაცა ვისწავლოთ. და სახელმწიფო ეს პიროვნება არის იორდანიამ შილავა. მასთან ჩვენ ვიყავით სტუმრად სერვისის წინ და ჩავიწერეთ ერთ-ერთი სიმღერა. მოლეჩით. ეს ბატონი ვისენტა დასრულებდა ამას. აა ეს პირო მასთან ერთად ეს დასრულებდა იქ ცხოვრობდნენ ეს პიროვნებები კიდე იყო რაიო თოდუა ეს ძალიან გამოცხადებული ეს ესენ ყველანი უბრალოდ იქ ცხოვრობდნენ და წემსები იყვნენ წემსები ერთი წემსი იყო კიდე ყოფილი ცხოვრები ცხოვრობდნენ ყოფილი რა პირდაპირ რა საინტერესო ის არის უბრალოდ რომ შუა ცეცხლი იყო სამეგრელოში ძველად ესე და სად იყო ის ისა და როიჯდნენ ან მაშინ ან ტელევიზორი იყო არც არაფერი უბრალოდ წვებოდნენ ან საპრებს ან წვებოდნენ ამბებს და თან ქმნიდნენ ან ლექსებს წერდნენ ან ქმნიდნენ სიმღერებს და საინტერესო ის იყო რომ ჩვენ ხო როგორც კი ჩვენ ვასწავლით ხო პირველი ხმა მეორე მესამე ისე არ არის მათთან ისინი ამბობენ რომ მაღალი ხმა დაბალი ხმა და ისე შეუწყობდნენ ან გამოდიოდ ან ვერ გამოდიოდ და მაღალი ხმა რომელი ხმა ეხა ზედახმებია ამაზე იმათე ზედახმები და ესე ჩვენ როგორც გვისწავლია ხო ჩვეულება ისე არ არის მათთან ისინი უბრალოდ როგორც მათ ესმოდა და გაიგებათ ისე ასრულებდნენ და ორიგინალურობაც მაგაში იყო მაგათი რომ საინტერესო იმით არის რომ ისე აი სცენაზეც რომ დააყენოთ ეს ადამიანი ისეთივე იქნება როგორც ის არის იქ სადაც ცხოვრობს რა გარემოშიც არის და როგორ ბუნებიც არის თვითონ. დღეს ეს ადამიანი ცოცხალია. კი, ცოცხალი ადამიანი და ჩვენ ბევრ რაღაცებს სწავლობთ და ვისალოთ კიდევაც მისგან და ესეთი ადამიანებისგან. ჰაი და მელეჩიდი გილახედო. გუგული უჭა. ჰეუდა. მოლე უჭა ყარიავო სივა ჰაურაი და ვარაიდა. ვაჰეი ჰე ორაიდა სივა ორაიდა ვარაიდა ოიდა კაცი ვარე ჩქიმ მოხვარე გული ბუჯატო ჰეუდა გორან კმახარიავო სივა ორაიდა ვარაიდა ვაჰეი ჰე ორაიდა სივა ორაიდა ვარაიდა ბედური ბედისია გული მოჭა ჰეუდა მარგაიდუვილ ბერგისია სივა ორაიდა ვარაიდა ვაჰეი ჰე ორაიდა სივა ორაიდა ვარაიდა ჰაიდა მუთუნ წამაის ვახვარულენს გული მოჭა ჰეუდა გუმურგიროშ ბედისია სივა ორაიდა ვარაიდა ვაჰეი ჰე ორაიდა სივა ორაიდა ვარაიდა ჰაიდა კოჩი ვარე ჩქიმ მოხვარე გული მოჭა ჰეუდა ღორან კმახარიავო სივა ორაიდა ვარაიდა ვაჰეი ჰე ორაიდა სივა ორაიდა ვარაიდა
ენამურე ბაბაში მუჭო ეუჭყი დუკ მუდგასრენ და მურე ბაბაში თენა კიმათე ძია კიმათე აი და ზურნა ძი გუმარტია კაკოჩქორეკ და კიმათე ჯანდო გვანჯი გურია გუმარტი და გუმარტი კოჩქორეკ და დუმოდიაბეთ აგა მუშნო გური ერთი მურე წიენა ბაბაში მუშნო გურია ძი მუჭო ეუჭყი დუკ მუდგასრენ ძია და კამბეში ნაკი ყოლარ ბაბაში ძია ღეჯიში ატა ვარე ღეჯიში ვარე ათენა ვაფჭირთე კდა ზაბრაშ ნოქურიე ზაბრაშიო ზაბრაშ ენა ზაბრაშ ნოქურ ქორე და მაგოზირა თიშტო ისერს აი ზაბრა ზაბრალემ აი ზაბრა ზაბრალემ ზაბრაი წავლა ზაბრალემ აი ზაბრა ზაბრალემ აი ზაბრას ხანი ღურამ აი ზაბრა ზაბრალემ ჩვენდი გულამ ჰაი ზაბრა ზაბრალე ზაბრა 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 ჰაი ზაბრა ზაბრალე ზაბრა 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 ჰაი ზაბრა ზაბრალე ებაშებისორე მუსუ ჰაი ზაბრა ზაბრალე ცანცალი გემიოლუ გურსუ ჰაი ზაბრა ზაბრალე გუმახვარი წაცა ქართომ ჰაი ზაბრა ზაბრალე ვარცხეკ მუჭო ოფჭო მუსუ ჰაი ზაბრა ზაბრალე ზაბრა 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 ჰაი ზაბრა ზაბრალე ზაბრა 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 ჰაი ზაბრა ზაბრალე აჰათენა ხოი გუდასრომ ჰაი ზაბრა ზაბრალე საზუკოლორ დასრო შხვაში ჰაი ზაბრა ზაბრალე ზაბრა პილდო ხობსხაბუნკუმ ჰაი ზაბრა ზაბრალე კიაშკვით არ ზაგდაში ჰაი ზაბრა ზაბრალე ზაბრა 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 ჰაი ზაბრა ზაბრალეზე მინდა კითხოს ჩვენ ახლა შევასრულეთ ზაბრალე და აი რა არის ზაბრალე მე ვიცი რომ ზუგდით შეასრულებენ ამას ასრულებენ ასევე აბაშაშიც არის ზაბრალე ხო რა თქმა უნდა აი ამბავი მინდა მითხრა თუ აი ყველა თავთავისი ვერსია ვინ არის თუ რა არის ზაბრალე ზაბრალე ვინ არ არის უფრო რა არის ჩემი საზრით იმიტომ რომ ის ადამი ზოგი ფიქრობს რომ ეს ადამიანი მაგრამ დღეს აუსტებული მართლაც არ არის ზუსტად ადამიანი იყო თუ ცხოველი რა ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს იყო ცხოველის მაგვარი ადამიანის მაგვარი თლად არა მაგრამ რაღაც ცხოველი ამ მითიური მითოლოგიური არსება რომელიც უბრალოდ მოსავას მამნებელი იყო რომელსაც ამუნადგებდა გლეხობას ყანას და უბრალოდ ეს აი ეს ზღაპარივით თითქოს რა ასეთი და მე ეს უკვე ყოფითი გადმოვიდა სიმღერით და გადმოცემით მე ერთი ვერსიას დავამატებ სადაც საინტერესო ვერსიაა და ამბობენ ზაბრაზე ასეთი ვერსიაც მომისმენია კოტე ჭრებიასგან ესეთი პიროვნება არის უმეცესად ეს რაღაცებს იკვლევს არ ვიცი რა წყაროებიდან მაგრამ ის მან გამოთქვა და კიდევ გამოთქეს ბერმა ესეთი აზრი რომ ზაბრა ფიქრობენ ეს იყო რაღაც გმირი ზაბრა გმირი იყო პიროვნება იყო ეს ადამიანი იყო გმირი იყო მაგრამ შემდეგ აი კომუნისტების ბოლშევიკობის პერიოდში და მე როგორც ეს შემოვიდა ეს ბოლშევიკური წყობა ანუ ეს არ ეს იდეოლოგიურად არაწყობდათ ასეთ პიროვნების სახი გმირად საზოგადოებაში და მისგან შექმნეს პროექტები ანუ ბოროტი არსების ბოროტი რომელიც ანადგურებს გლეხის მოსავალს და ანუ იცი თქვენი იდეოლოგია ქონდათ რომ გლეხი კოლექტივიზაცია და ასე შემდეგ ასე შემდეგ და ანუ მათ ინდივიდი ანუ გმირი არ ჭირდებოდათ ესეთი ვერსიაა და პიროვნებაზეა საუბარი. კონი ზვაბრას ეძახა. ანუ რაღაც თითქოს აი ამირანი რო არის ზაში მსგავსი, რომელიც ადამიანს ეხმარება ეს დივერსი. საინტერესო ვერსიაა, რა შეიძლება ეს ვერსია. მინუცანანა მინუცასკუა მიში უდესუდინი ქვაკვალუკუნანა სკანი მანგიოროსკუა დიასკაჟაუ ქვაკვალუაფუდესუკოსკუანა თელოჯოჯოხეთი მუმოძირეოსკუანა მინუცანანა მი
ნუცას ხუამ მიში უდეს ღუმუს მიშმათ უმუზაგუნანა სკანი მანგი ოროსკუა დიას კაიშა უტუმუზუა ბუდესუ კოსკუანა თელო ჯოჯო ხედი მუმოძირე Minuzanana, minuzaskua, mishi boshi suela tsikinankunana, skani magi oroskua, diaskansha utsikinua putesu koskuana. Tello jo jo heti mu mozi revos kua. Georgi, me binda kitxo eseti saro tai ra janzi simgherebi khteba chven ak chkhorotskhushi. Samegroshi zogadat gasagebia. Da ditadat ai ramdeni khma ასულებს და რამდენ ფიენთან გვაქვს პირული გვაქვს ანუ ამ ყველაფერზე რომ გვაქვს სამხმიანი სიმღერებია თავისთავად გვაქვს სამხმიანი ჟანრი არის ძირითადად ჩვენი სახასიათო თავისთავად მეგრული სიმღერა ლირიზმი გაზდევს თავისთავად მეგრულ სიმღერას მაგრამ არის ისეთი სიმღერები რომ მართლაც აი მაჟორში გადადის და არის მართლაც სახასიათო და ხალისის განწყობაზე დააყენებს ხმელს და მაყურებელს და ერთ-ერთი ნიმუში გვაქვს ჩვენ აქ მინუცა და თითქოს მინორია იქ მოსტყვამს ადამიანის შვილის გათხოვებას, მაგრამ სინამდვილეში ტექსტს რო ვისაც ესმის ტექსტი, იმ დროს მეგრული ტექსტია და უფრო მეტად მეგრილები გაიგებენ, რა თქმა უნდა, შეიძლება ადამიანი მართლაც იუმორის და სიცხის ხაზიაზე დააყენოს, მართლაც ახომაროა და მართლაც ყველას გაიცნობა, ვისაც მეგრული ესმის. Ну, ასეთი ვარიანტებია რა. Გვაქვს, ну, ახლა საფერხულო ჯანსულო როგორც მოგესმენებათ, უფრო აი კომიკური და იუმორული ხასიათის არის და თითქოს ბაქი ადამიანია, ტრაბახობს, ასეთი აი ესეთი და ბოლოს თავისი ქუდიზე შინია რა. Da, e gătit variant de bine, da, e hasia ce, da, e hasia ce, da, e hasia de variant ce. Maglani